შემოდგომას წვნიანები განსაკუთრებით უხდება, ამიტომ დღეს მოვამზადეთ შეხირთმა და გიზიარებთ რეცეპტს. სოფლიდან გამომიგზავნეს წიწილი, მოვხარშოთ. ამ შემთხვევაში პირველ ნახარს, რა თქმა უნდა, არ გადავაქცევ, მოვქაფოთ, თუმცა როგორც ხედავთ, ჩემ წიწილს არც ქაფი აქვს და არც ცხიმი. გავაგრილოთ და დავჭრათ. ჯამზე ამოვიღოთ ნახარში და შევაგრილოთ. მოვშუშოთ ხახვი, რადგან წიწილს ცხიმი არ ქონდა, გამოვიყენე 50 გრამი შატილის კარაქი რძის ნაღებით. ასევე ჩავნაყოთ ნიორი. ცალკე ჯამში გადავიტანოთ 2 ცალი კვერცხი, 2 სუფრის კოვზი ძმარი, 2 სუფრის კოვზი ფქვილი. კარგად გავაერთიანოთ და ეტაპობრივად დავამატოთ შეგრილებული ნახარში. ხახვმა უკვე მიიღო ოქროსფერი შეფერილობა, შეგვიძლია უკვე გადავიტანოთ ქვაბში. დავამატოთ მარილი, წვენი კარგად რომ გაცხელდება, დავიწყებთ მორევას და ეტაპობრივად გადავიტანთ კვერცხიან მასას. ადუღებულ წვენში არ გადაიტანოთ, რადგან შესაძლოა აიჭრას. შემდეგ გადაგვაქვს ქათმის ნაჭრები, ნიორი, ქინძი და ვადუღებთ 2-3 წუთი. კერძიც მზად არის და შეგიძლიათ უკვე მიირთვათ.